ამოჯობა ეს არის side scrollers თამაშია წყობის თუ გოგოთილი ნომერი 11. ამ ვიდეო გოგოთილში შევქნათ მოწინააღმდეგე პერსონაჟის. შევიდეთ ასეტებში, სპრაიტებში, შევიდეთ Oct, როგორც Octopus და ავირჩიოთ Move. Შემდეგ აქ ავირჩიოთ Multiple, Sprite Editor, Reply. Და დავუყოთ 15 ნაწილად. 900 გავუყოთ 15-ზე. Sigan yavaş yavaş tutmuş doğru. Slice, apply. Şöyle güzel bir skat şut. Ya muşalot. Bir ule oldu da çabuk tak. Save. Da okut sahili. Enemy. Opt. Şöyle güzel bir vahalı oldu da çabuk tut tabla. Hoci nam da gizli cirde bak. Collider da rigid body. Bir ule kişi avuçuyot. Rigid body. Rigid body orada. Ve şimdi Box Collider 2D. Magram Box Collider sadat şeutsuli, amas pexebis da mağla uzevro, mitsaze sheixos kargat. Da amasat tablet chamouzev. Ro adgili dakches tavis mağla, radgan suruli goqs ro personaji dedro da axteba, mashin mogudes. Da es ro moaxerkhot meore colliders da gvirdeba, amito mavchet komponent Circle Collider 2D. Sheutsalot. Ekhla da gvirdeba animatsia, avchet create, radgan monishnulo uge enemy. Octopus-ი და ამაზე გვეუბნება რომ ანიმაცია შევქნათ create და დავარქვათ Oct Move ანიმაცია ნებისმიერ სხვა. Შემდეგ ყველა frame წავიღოთ და ჩავაგდოთ აქ გავანელოთ ცოტა. Ნახოთ. Გეტესია. Და გვაქვს ანიმაციაც და collider-იც. Ამის შემდეგ დაგვჭირდება რომ enemy-ს ქონდეს საკუთარი tag-ი, როგორც player-ს აქვს player-ი, enemy-ს დავამატოთ enemy. Ავუჩიოთ Cleaves, Enemy, Save, მოვნიშნოთ კიდევ ერთხელ Enemy, პერსონაჟი და ავუჩიოთ Enemy. Circle Collider-ი დაბლა უნდა შევცვალოთ ისე რომ იყოს ტრიგერი და Box Collider-ს ცოტა გავზრდი. შემდეგ დაერათ. Მოვნიშნოთ ახლა player-ი. Შევიდეთ script-ში, შევქნათ ახალი script-ი. Enemy damage, ან ნებისმიერ რამე დავარქოთ. Გავხსნათ ჩვენი script-ი. აქ start-ით update-ი არ დაგჭირდება, ესენი შეგვიძლია წავშალოთ. Შევქნათ on trigger enter-ი, ნუ დავფიქსიროთ circle collider, როდესაც თავს ეხება. On trigger enter 2D. Და აქ ავირჩიოთ other, რადგან სხვა collision-ზე ვლაპარაკობთ. Შევქნათ if statement-ი. Other.gameObject.compareTag უდრის enemy, რაც შევქმნით tag-ი. აქ შემთხვევაში აქ დაგჭირდება რომ მოვნიშნოთ enemy-ს game object-ი, მოწინააღმდეგის game object-ი. Ეს შეგვიძლია შევქნათ მაღლა. ახლა გვჭირდება, რომ პერსონაჟი როდესაც შეეხება მოწინააღმდეგეს, ის მოკვდეს. ამიტომ მოვნიშნოთ პირველ რიგში enemy წერტილი და გამოვიძახოთ. ანუ enemy-თი მოვნიშნეთ ის სკრიპტი, რომელსაც მივამაგრებთ ჩვენ მოწინააღმდეგეს და აქედან უნდა გამოვიძახოთ მეთოდი, რომელიც პასუხისმგებელია მაგ მოწინააღმდეგის მოკვლაზე. შეგვიძლია ამას დავარქოთ უბრალოდ kill. მოკლედ ამ სკრიპტს რომ მივამაგრებთ enemy-ს და მეთოდს რომ შევქნათ kills, ეს ყველაფერი იმუშავებს. ამიტომ ეს შევინახოთ, შეგვიძლია ჩავკეცოთ. ახლა შევქნათ ახალი სკრიპტი, რომელიც იქნება enemy controller. ავირჩიოთ enemy და add component enemy controller. დროებით კომენტ აუთი გაუკეთოთ ამათ, რადგან errors გვიგდებს. ამის შემდეგ ავირჩიოთ enemy oct, ჩამოვიდეთ add component enemy controller. ავირჩიოთ ეს. ახლა შეგვიძლია მოუკეცოთ.
გადავიდეთ ენემი კონტროლერში. შევხედოთ მეთოდი. საჯარო მეთოდი გვჭირდება, რადგან მეორე კოჩი ვიყენებთ. Destroy game object. Ანუ პერსონაჟი თუ თავზე შეეხება ენემის, ენემიში გამოვიძახებთ აი ამ კოდს, ენემი damage-ის გამოყენებით. როდესაც ამ comment out-ს მოუხსნით, ცოტა ამის დაბლა ჩამოტანა შეიძლება. Game object-ის მაგერც სადაც უბრალოდ ცულად შექმნა variable. რაც გასწორებს ამას. Variable enemy უდრის script, რომელიც script-დანაც ვიძახებთ method kills. Ახ შეგვიძლია დროთა განმავლობაში შევცვალოთ ისე რომ ანიმაცია შეიცვალოს. ჯერ ეს ვნახოთ თუ იმუშავებს. ამოგეცოთ და ჩავშთოთ თამაში. პერსონაჟი თუ თავზე შეეხება უნდა განადგურდეს. მაგრამ არ ადგურდება და ვნახოთ რატო. სადოდ შეხების დროს დებაგ ლაგის გამოტანა. Arapari arga mokus. Naho tu davam agret skripti çoğun personajda. Şi avurçiyot playeri. Da e skripti arga mokus. Amidam avurçiyot. Enemy damage. Da ces teha uko ona imuş olsun. Da orsalat kanat gurda da testi çıkam oyda. Ezt avuşalat. Ეხა მოკლის მაგიერ პერსონაჟი განა პერსონაჟის განადგურების მაგიერ შეგვიძლია მას გაუთიშოთ კოლაიდერი და რიჯიდ ბადი. ეს შეგვიძლია გავაკეთოთ შემდეგნაირად. პირველ რიგში უნდა მოუნიშნოთ ჩვენი ენემის game object-ის box collider, circle collider და rigid body, რომელსაც დავაყენებთ ფალსად. მოუნიშნოთ game object get component box collider ორიდან Doğru çertili enabled udris false. Anomit world ve ubunavit rom disable ga uketos box component ori des. Şeyizdat igi ve çadot circle collider zeda rigid body zed kwenit tu ara ak gagzelt zanlaya nadulia çert igi ves ak brol tut istept circle collider ori de da rigid body ori de. Magram rigid body შემთხვევაში enable this magir start simulated. False. Sadu tu imushavs. Radgan rigid body-s gautishet, mas collider-i ki gaetsha, magram double agar vardeba, radgan fizika agar mokmedes masze. Amitom es tsaushalot. Radgan personazhma shezulos double chavarna. Chavzat. Double დაიწყო ჩავარდა ჩვენო მოცინავამდე. Მაგრამ პრობლემა ის არის, რომ გაგრძელებს ის ვარდნას, რადგან ისევ სცენაში გვაქვს იერარქიაში ჩვენი ენემი. Როგორც გახსოვთ, player-ს შეუქმნით გარშემო collider-ი, როდესაც boomerang-ი ამ collider-ს გადაკვეთავს, ის გაქრება. Ჩვენ შეგვიძლია იგვენაირად გავაკეთოთ ესეც, კიდევ ერთი ბარიერი დავამატოთ, მხოლოდ ქვემოდან player-ს და იგვენაირად დავარეგულირებთ. Radgan es uqve avxseni rogor xteba collider-it ganadgureba, gagiadulebat amis gaketeba, magram ekh avxsnat meore ragats. Dabla chamovidet da ubrolt miutsot destroy game object. Game object. Kholod es ro davtovot. Dabla ar chavardeba, mashina ganadgurdeba moceinaunda gero urtski personazhi sheekheba tavze, amito mak chauzerot dzime. 5F. ან ნებისმიერი რაოდენობა ეს ნიშნავს 5 წამს, რომელიც დაიგვიანებს 5 წამით და 5 წამში განადგურებს ჩვენ პერსონაჟს, მაგრამ ადვილად რომ ნახოთ ერთი ავერსიო დაგჯერ. ამოგეცოთ. ჩავრთოთ. მონიშნე მოწედა ამდეგეს. Და ეხლა
Nahut ra muhteva. Ders tamşı gakra. Çöni oce namdege. Ama eskada oğut. Oğruze. Tamam edin hani gamu çtes. Da sulu sarıs. Ahlinin çoğutu. Da ortam şu gakra. Sulu sarıs trivandalı video utilşi. Çön şu okument. Moci nao dege. Romel zetsi miyom agret. Animatsiya, skripti. Da kolayderebi. Romel zetsi gamu uyganet. Mario stipis. Mokulis. Sistemi istuiz. Şemde video utilşi ugo şey izleba. Moci nao dege. Moci nao dege. Moci nao Damage, ჩვენ პერსონაჟი ან ჩვენ პერსონაჟი რო სიცხლე დააკლდეს და ასევე იმასაც დავამატებთ ბუმერანგით როგორ შეგვიძლია მოკლათ მოწინააღმდეგე. მადლობა ყურადღებისთვის, თუ ეს ვიდეო დაგეხმარეთ, მოიწონეთ ვიდეო და გამოიწერეთ არხი და მომავალში ხვდებით.